Сурат, ძალიან დიდი მადლობა მოგზენებისათვის. გამოცემულობაში შემოდის ამ ბოლო დროს ზარი და Facebook-ზე კითხვები შენს რომანთან დაკავშირებით, მელეტულეფია. კითხვებიდან და გამომდინარე ჩანს, რომ რაღაც გაუგებრობას აქვს ადგილი და რომანი არასწორი არის გაგებული. Და თუ შეიძლება შენი კომენტარი, რომ გავცეთ ჩვენს კითხვას პასუხი. Გმადლობთ ქეთი მოწვევისთვის. ხო, აშკარად გაუგებრობას აქვს ადგილი. Romanisa, როგორც ხატრული ტექსტისა, როგორც მეტაფორული ტექსტისა. Მე მოკლედ მოუყვები ისტორიას, საიდან დაიწყო ამ რომანზე ფიქრი და წერა. ეს ნამდვილი ფაქტი 1926 წელს საქართველოში ჩამოვიდა ამერიკელი ბიზნესმენი, მეუღლით ურთ და იმოგზაურა მათ შორის სვანეთში. აი ეს მოგზაურობა, ასე ვთქვათ, აღწერილია კინოკამერით, 17 წუთიანი ფილმია, რომელიც მე ნანახი მაქვს. ჩემს გადაცემაში ღამის აუბრები ამ ფილმზე ისაუბრეთ კიდევაც და ვაჩვენეთ ეს ფილმი. მოკლედ აქედან დაიწყო ეს ყველაფერი. თვითონ ამ ესე იგი ამერიკელის მემუარებში ნახსენებია ქართველი კაცი, ვინმე შაქრო, რომელიც მე გამოვიყვანე ჩემი რომანის ცენტრალურ პერსონაჟად. გვარი შეუცვალე შაქრო კარმელი ასეთი, ცოტა ექსცენტრიული პიროვნებაა, კომიკურიც არის და ტრაგიკულიც ერთო. ხილვები აქვს და ასე შემდეგ და რომანი იწყება ამ შაქროს სიზმრით. სიზმრით და სწორედ აი ეს სიზმარია, რომელიც იწვევს გაუგებრობას და ასე ვთქვათ თავისებურ აგრესიასაც კი ამ რომანის მიმართ. ამ სიზმარში აღწერილია ნაყოფიერების რიტუალი მელია ტულეფია, რომელიც მე პირველად გამოვიკითხე ივანე ჯავახიშვილის ძალიან ცნობილ ნაშრომში „ქართველთა წარმართობა“. სადაც აღწერილია ეს რიტუალი, უარქაულესი რიტუალია, რომელიც ივანე ჯავახიშვილის დროს უკვე აღარ არსებობდა, ასე ვთქვათ, ის პრაქტიკულად აღარ ხორციელდებოდა, უბრალოდ მან სხვების მონაპოლიდან მოახდინა რეკონსტრუირება ამ რიტუალისა. შემდგომში ეთნოლოგების და ეთნოგრაფების მოსაზრებების გამოჩნდა, რომ ეს არის ძველი ხეთური რიტუალი, რომელიც შემორჩა სვანეთში. მოგესწრებათ, ნაყოფიერების რიტუალი დაკავშირებულია ფალიკურ ამბებთან და ასე შემდეგ და ამ რიტუალში სიმბოლურად ეს ყველაფერი თამაშდება. აი სწორედ ეს რიტუალი, ესე იგი, ხსნის რომანს, რომელიც ესიზმრება ჩემს პერსონაჟს, იმიტომ რომ მას ძალიან უყვარს სვანეთი, რაღაც გასაოცარი ენთუზიაზმი აქვს სვანეთის მიმართ, რაღაც რაღაცები წაუკითხავს, მათ შორის ასე ვთქვათ ივანე ჯავახიშვილის ეს წიგნის და აი ესეთი ფანტასმაგორიული, სურეალისტური სცენებით იქცნება ეს რომანი, რომელიც როგორც ლიტერატურული ნაწარმოები, ესეთ რაღაცებს საჭიროებს, რომ მე ვაჩვენო პერსონაჟის ხასიათი, მისი სამყარო და ვიცხებ ამითი. მეორებ, ეს ყველაფერი არის უპირველეს ყოვლისა ლიტერატურა, ეს არის ეთნოგრაფიის შესწავლის შედეგად აღებული მასალა. თვითონ რომანი გაჯერებულია სვანეთისადმი დიდი სიყვარულით და ახტაცებით, მე ვიტყოდი. ეს ჩემი პირადი გამოცდილება, მე 20 წლისა ვიყავ, როცა პირველად ვიმოგზაურე სვანეთში, ეს 1977 წელი და მას შემდეგ ძალიან დიდი სიყვარული მაქვს ამ კუთხის მიმართ. ჩამიყვანე ჩემი ამერიკელი კოლეგები, პროფესორები, სტუდენტები, რომლებიც ასევე ახტაცებული ვიბრუნდებოდნენ იქიდან. ძალიან დიდი მადლობა ამ უმწურავი პასუხისათვის და დიდი მადლობა ამ რომანისათვის.